ოდეს მოვიდოდა წმინდა ესე იოანე ეკლესია და შეემთხვა მას გლახაკი, რომელი იტყოდა მისგან ქველის საქმარსე და უბრძანა მისცენ 10 ფოლი. მაშინ აგინა იგი გლახაკმა, რაღაცა ცოტა მისცა რა ფული და აგინა გლახაკმა დიდებითა დიდითა, გინებითა დიდითა, რამე თუ არა მისცა მას რა იგი უნდა და განრისხენ რომელნი იგი იყვნენ მისთანა და უმეტეს რაითა სცეს მას, რომელმან აგინა იგი, ხოლო წმინდანმა არა უტევა იგინე, არამედ თქვა მათ, საოცარი ამბავია ესეც. მოკლედ რაღაცა მისცა და მეც მგონია ეგეთ შემთხვევა და თქვენც ალბათ მათხოვარს რომ მიცემ და რა არის და რომ გაგინებს რომ ეს რა არის, შენი 20 კაპიკი ვისრათ უნდა და რაღაცა რა. ხო და როგორ გაბედა და რომ და პატრიარქს აგინა რა. განაყენეთ მაგისგან რამე თუ მე ვარ 60 წლის და იოანებას მე 60 წლისა ვარ და ყოველ დღე მე ვაგინებ ქრისტეს. საქმითა ჩემითა. და რაც მე არა თავს ვიდო ამისგან ერთი ესე გინება, ერთხელ შემაგინაო. ეს აღარ მოვიჩპინო და უბრძანა მიმცემელსა მას რაითა განხსნას კაცისა მის წინაშე ჭურჭელი მის თვალწინ და შთასადებელი და უტევოს მიღება ყულაბა გახსნას და რაც უნდა მიეცით..